26 მაისს თუ აპირებთ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე გასვლას? რატომ, მიზეზი რომ ითხრათ? არ ვემხრობი და მაგიტო. 26 მაისს თუ მიდიხარ პარლამენტთან ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე? მე ვაფშე არ დავდივარ ესეთ ადგილებში. რატომ? რავი, არ მაინტერესებს რა. აი ეს აღლუმის პონტი როა, მანდ შეიძლება ბავშვები ჩამოვიყვანო, რაღაც გავასეირნო, ვანახო, თორე ისე არ დავდივარ არც აქციებზე, არაფერზე რა. 26 მაისს თუ მიდიხართ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე პარლამენტთან? აქციის აქციაზე არა. აქ გამოვდივარ. რატო არ მიდიხართ აქციაზე? ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე თუ მიდიხართ? რა აქციაა რომ მითხრათ თუ შეიძლება? აი ეხლა ხანს დაანონსეს, რომ აქციის ერთერთი მთავარი მოთხოვნა იქნება მიხეილ სააკაშვილის და ბურჭულაძის გათავისუფლება. არ მივდივარ. 26 მაისს თუ მიდიხარ პარლამენტთან აქციაზე, ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე თუ მიდიხარ პარლამენტთან? არა. რატო? არც ვიცი რა, არ გაქვს ინფორმაცია საერთოდ? ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იქნება მიხეილ სააკაშვილის და პაატა ბურჭულაძის გათავისუფლება ციხეებიდან. აუ, ეგეთ საქმეებში მართლა არ მერევი ძალიან დიდი თავის მიღი. არ მიდიხარ? არა, მადლობა დიდი. 26 მაისს თუ მიდიხართ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე პარლამენტთან? არა. რატო არ მიდიხართ მიზეზი? არც გამიგია, არ ვიყენებ სოციალურ მედიას. 26 მაისს თუ მიდიხართ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე? არა. თუ მიდიხართ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე? 26 მაისს თუ მიდიხარ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე? არა, არ მივდივარ. 26 მაისს თუ მიდიხარ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე? ვერა. თუ მიდიხარ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე? ვერა, რატო? მუშაობა მზად. თუ მიდიხართ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე პარლამენტთან? ვაფშე არ დავდივარ. რატო? არ მევასება საერთოდ პოლიტიკას, არ ვაქცევ ყურადღებას, აი არც აქცია, არც მაქცია. 26 მაისს თუ მიდიხართ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე პარლამენტთან? არა. 26 მაისს თუ მიდიხარ აქციაზე პარლამენტთან ალიანსის ორგანიზებულ? არა. 26 მაისს თუ მიდიხართ ორგანიზებულ აქციაზე ალიანსის პარლამენტთან? 26 მაისს თუ მიდიხარ პარლამენტთან აქციაზე? 26 მაისს პარლამენტთან თუ მიდიხარ აქციაზე ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე? მგონი არა. რატომ? არ მაქვს დრო. ისე აქციის მიზნები იცი? ჰა? აქციის მიზანი რა მიზანი აქვს აქციას იცი? არა, არ ვიცოდი საერთოდ აქცია რო იქნებოდა. 26 მაისს თუ მიდიხარ ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე პარლამენტთან? არა. რატო? არ მსმენია მაგ აქციაზე. 26 მაისს თუ მიდიხართ აქციაზე პარლამენტთან? თუ მიდიხართ აქციაზე პარლამენტთან? ალიანსის ორგანიზებულ აქციაზე თუ აპირებთ წასვლას? 26 მაისს თუ მიდიხართ პარლამენტთან აქციაზე? 26 მაისს თუ მიდიხართ პარლამენტთან აქციაზე? შესაძლოა წავიდი. გაქვთ ინფორმაცია აქციის მიზნებზე ან რა? არა, სამწუხაროდ არ გვაქვს. ბურჭულაძის და სააკაშვილის განთავისუფლებაც ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იქნება. ამაზე რას ფიქრობ? ამ აქციაზე არ წავიდოდი მაშინ.